saidan gachti she barakia no shena ha ramarchvenam mogiqvana akha she jishian shena ha shena kha ve რეჟისორ რეზო ჩხეიძის ეს ფილმი ჯარისკაცის мама ეკრანზე გასვლის მომენტიდან პოპულარული გახდა ფილმის მთავარი გმირი საბჭოთა ხალხმა ყველა ჯარისკაცის мамასთან გაიგივა ეს ერთ-ერთი ყველაზე დასამახსოვრებელი ფრაგმენტია დამეთანხმებით ჯარისკაცის мамაში და ასეთი ძალიან ბევრია თითქმის საბჭოთა ხალხს ამ ფილმიდან ყველა ფრაზაზე პირად ახსოვდა ცალკე თემა იყო ფილმის მთავარი გმირი რომელმაც შემსრულებელს მსოფლიო პოპულარობა მოუტანა სწორედ დღეს მისი დაბადების დღეა 1909 წლის 1 ივლისს არაჩვეულებრივი მსახიობი საქართველოს და საბჭოთა კავშირის სახალხო არტისტი სერგო ზაქარიაძე დაიბადა რა თქმა უნდა მასზე დაუსრულებლად შეიძლება ვისაუბროთ მის შესრულებულ კინო თუ თეატრალურ როლებზე რომელშიც მას უთამაშია ალბათ დამეთანხმებით მისი თითქმის ყველა როლი დასამახსოვრებელია თითქმის ყველა როლი განსხვავებულია და არის სახასიათო მაგრამ არის ფილმები საიდანაც ყველაზე მეტად გვახსოვს ჩემთვის მაგალითად ყველაზე დასამახსოვრებელი რა თქმა უნდა ჯარისკაცის мама ეს პირველია მაგრამ არის მაგალითად ფოსტალიონის როლში რომელსაც ის თამაშობს ფილმიდან დღე უკანასკნელი დღე პირველი გიორგი სააკაძეში ადიმან ბარათაშვილის როლიდან გვახსოვს ქეთო და კოტეში ყარაჩოღელის როლში და ნუ რა თქმა უნდა გიორგი მახარაშვილის როლი ეს იყო როლი რომელმაც მას მართლა მსოფლიო აღიარება მოუპოვა მოუტანა ცალკე უნდა ჩამოთვალო ჯილდოები პრიზები და პრემიები რომელიც მას აქვს მიღებული როგორც მსახიობს ორჯერ აქვს მიღებული სტალინური პრემია, ლენინური პრემია მიიღო იგივე, და ორჯერ აქვს ლენინური პრემია მიღებული, ერთ-ერთი მათ შორის ჯარისკაცის мамаში განსახიერებული გიორგი მახარაშვილის როლის გამო, მიღებული აქვს რუსთაველის სახელობის პრემია, ლენინის ორდენი, შრომის წითელი დროშის ორდენი, საპატიო ნიშნის ორდენი და საბჭოთა კავშირის სახელმწიფო პრემია. ყველა ის პრემია და ჯილდო მიღებული აქვს, რაც იმ პერიოდში შესაძლოა მიიღო მსახიობს. 1965 წელს გამართულ საერთაშორისო კინოფესტივალზე რომელიც ჩატარდა დევიზით კილოხეუნების ჰუმანიზმისათვის, ხალხთაშორის მშვიდობისა და მეგობრობისათვის, წარმოდგენილი იყო 67 ქვეყნის კინოხელოვნება, მაგრამ ჟიურიმ მამაკაცის საუკეთესო როლის შესრულებისთვის პრიზი სწორედ სერგო ზაქარიაძეს გადასცა, ის პედაგოგიურ საქმიანობასაც ეწეოდა წლების განმავლობაში, მაშინ თეატრალური ინსტიტუტი იყო და იქ სცენურ მეტყველებას ასწავლიდა, ცალკე აღსანიშნავია რა თქმა უნდა მისი დაუვიწყარი როლები რუსთაველის თეატრში თუ მარჯანიშვილის თეატრში და ასე შემდეგ. მოკლედ ბევრი რომ აღარ გავაგრძელოთ დღეს აი ამ ბუმბერაზე ადამიანის მართლა ძალიან მაგარი მსახიობის დაბადების დღეა სერგო ზაქარიაძე 1971 წლის 3 აპრილს 66 წლის ასაკში გარდაიცვალა და ის მთაწმინდის პანთეონშია დაკრძალული. არ დაიდარდო ერთი ნოველო ფუატი ძალიან სწავლი ფილმი რომელიც სხვათაშორის 100 საუკეთესო მსოფლიო ფილმში შევიდა და იქაც ნუ იქაც კი არა სასწაულია მართლა რა იქ არის თუ არის მე თუ მკითხავთ კი ძალიან მაგარი მსოფლიო სხვათაშორის ცალკე გამოყოფნენ აი თავში როდესაც ვამბობდი ჯარისკაცის მამიდან ფრაზებს ცალკე თემად ცალკე ფრაზად იყო ესეთი როდესაც ის ხედავს რომ ყანებს ეს ლუკიდია და ცეც ესა ხორბალი იწვის როცა იძახის ორი იწვის ორი იწვის ხო ორი აი ეს იყო ყველაზე ერთ-ერთი ესეთი მესიჯური ფრაზა საბჭოთა კინოსი მაშინ ბუნებრივია რა თქმა უნდა იყო ძალიან ბევრი ლეგენდა და ბევრი ასე ვთქვათ აზრები იმასთან დაკავშირებით რომ დაჭრეს ფილმი, ამოიღეს გარკვეული სცენები, იყო სცენარი თავიდან სხვანაირი, მაგრამ რაც გამოვიდა, გამოვიდა. სხვათაშორის აუცილებლად შემთხვევით ვისარგებლებ და ამ ფილმის გამო მქვია მე ეს სახელი, რაც მქვია. იმდენად უყვარდათ მაშინ იმ თაობის წარმომადგენლებს და განსაკუთრებით ადამიანებს, რომელმაც ის გზა გამოიარეს, რომელიც გამოიარა სერგო ზაქარიაძის გმირმა ბაბუა ჩემმა და ოდესაც დავებადეთ არეკა და თქვა რომ მას კოდერძი დაარქვით და მქვია ასე. კოდერძი, ჩვენი სახელია.